Anaclea Gan Muhuris Sakaradino, Sirta și Androis Twis, Samuts da Oribirim, Hope Barace, Hebat Fit Isolatia, Region și Androis, Monacemabit, Otsda Trumeti Piriat, Fit Isolatia și Kushin Sugdidis, Impecțiuri Savadim Opus Laboratorie și Ormuts da Tinimuși Gamoicules, Ola Pasuhi, Uarropitia. Gegmura, tankura, șimohta, mebaje, bis, șemusavle, bis, absahur, și da, sakmebuli, bise, bis, testireba, tam, tavda, sametab, seda, bada, sedegi, hua, copiti, savet, mirot, racie, seba, tweet, izolacie, zimă, gusane, bato, regulacie, șeit, slavam, zholeb, tam, imar, seba, și romeli, saite, șeriso, tweet, izgada, zidio, zimușo, teme, saigo, sahmele, tot, transporte, samsahurma, amitom ჩვენ თვით იზოლაციაზე ვინც უყავდა მძღოლები ისინი ყველას იმათ ყველა ჩაუტარდა ტესტირება PCR კვლევა და უკვე გადავიდნენ სახმელეთო ზედამხედველობის ქვეშ დღეისათვის ორი მძღოლი ყავს ასეთი თვით იზოლაციაზე რომლებიც თვით იზოლაციის დამთავრებისთანავე ჩაიტარებენ ტესტირებას და ისინიც მოიხსნებიან დიდი ალბათობით, რაც შეეხება სხვა პირებს, ყავს COVID-დან ინფიცირებულ მძღოლთან კონტაქტში მყოფი ხუთი პიროვნება, რომლებზეც დამყარებული არის თვით იზოლაცია. ერთგერადი პირველადი გამოკლები ჩაუტარდა და უარყოფითი იყო და დაახლოებით ორ შაბათისთვის იგეგმება მათი განმეორებითი კვლევა. შედეგის მიხედვით ვიმოქმედეთ მერე მოიხსნებიან ასეთი პროცესი იზოლაციიდან. Amine gîtrat rom tchalebis clinica agar arsubum sakartvelos masshtabit aris chveulebrivi ჩვენი ფოტოს კლინიკა გადავიდა ჩვეულებრივ სამუშაო რეჟიმში, თუმცა ხდება იდენტიფიცირება პაციენტების თხელებით მიმდინარე და მათ შერჩევით უღებენ საანალიზო მასალას COVID-ზე გამოსაკვლევად. დღეისათვის ასეთი აღებული იყო ორი, ნუ სავარაუდოდ დღეს ან ხვალ იქნება პასუხი მათი. Რაც შეეხება ახლა ქალაქში არის სრული სიმშვიდე, მინდა გითხრათ, მაგრამ საჭირო არის ისევ და ისევ ვიცხოვროთ კორონავირუსთან ერთად და ამიტომ სოციალურ დისტანცირებას, პირადი ჰიგიენის დაცვას ისევ აგრძელებთ.